ჩვენ ისიც რო განვაცხადეთ რომ ჩვენ ყველა სამივე პოლიტიკური ძალა 4 პოლიტიკური ძალა გადადის ახალ რეჟიმში, ეს არის კოორდინაციის რეჟიმში, ალიანსი როგორც ესეთი საარჩევნო სუბიექტი, მოკლედ თუ ვთქვა, აღარ არსებობს და ვართ 4 პარტია, რომელიც ჩვენით კოორდინაციის რეჟიმში, ასაც ქვია, როგორც შიდა პოლიტიკურ საკითხებში, ასევე საგარეო პოლიტიკურ თემებზე გვაქვს ბევრი თანხვედრა და ბევრი საკითხებში ვერ ხედავთ რომ რამე განსხვავებული აზრები ქონდეს, ასე რომ ეს გაგრძელდება. თუმცა ხოლმე ფიქრი განაცხადა რომ კოორდინაციის პრობლემა იყო მაშინაც როცა არსებობდა ალიანსი და თუ ალიანსი აღარ იქნება. ხო და სწორედ ეს იყო რომ უფრო მჭიდრო ალიანსის პირობებში ხშირ შემთხვევაში იყო პრობლემები, როდესაც ჩვენ ვიწევდა ბევრი რაღაცების გადალახვა, კონკრეტულად ის რომ აი ვთქვათ რაღაც საკითხები, როდესაც ჩვენ შეიძლება ბევრი საკითხებზე ერთნაირად არ ფიქრობდით, მაგრამ ვიწევდა რაღაც ურთიერთ ანგარიშების გაწევა ერთმანეთისთვის. დღეს ეს თავისუფლება ერთმანეთს მივანიჭერთ და მე ვფიქრო ამაში პრობლემა არ არის, პირიქით მეტი თავისუფლება ჩვენ მეც საშუალებას მოგცეს განვითარების სათითაოდ ყველას. და როცა საჭირო ჩავთვლით თუ მომავალში ჩავთვლით საჭიროთ რომ კიდევ რაღაც გაერთიანებები მონახოთ ერთმანეთში, ამას ის პრობლემას ვერ ხედავ ნამდვილად, ასე რომ იგივე რასაც მეუბნებით, ალტერნატივა არის თვითონ იდეა. იდეა არის თავარი პრინციპული, რომ ჩვენ ჩამოვაყალიბეთ ქართულ პოლიტიკაში, როგორ შეიძლება დავიშალოთ კარგი გაგებით, უხმაუროთ და ერთმანეთ ლანძვაგინებით, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ შეიძლება ჩვენ პირდაპირ ჩვენ გამოკვეთეთ გზა, ეს არის არჩევნების გზა, მიუხედავად იმისა, რომ გარკვეულწილად არსებობს სკეპსისი საზოგადოებაში, რომ როგორ შეიძლება ეს ხელისუფლება არჩევნების წინ შეიცვალოს, უბრალოდ ჩვენ სხვა ალტერნატივას ვერ ხედავთ. ალტერნატივას ვერ ხედავთ არჩევნების გზასთან მიმართებაში. სწორედ ამაშია ჩვენი სხვაობა სხვა პოლიტიკურ ძალებთან და ამ იმ პოლიტიკურ ძალებთან კიდევ იდენტურობა ჩვენი, რომელსაც ხედავთ ამ სივრცეში, ვისაც უნდა სურვილი აქვს, რომ შეიცვალოს ეს ხელისუფლება არჩევნების წინ, პირველ რიგში უნდა დაიწყოს თანამშრომლობა საარჩევნო გარემოს გაუმჯობესებაზე, რაზეც შეგვიძლია უფრო ფორმატ ვისაუბროთ და ასევე ყველა ჩვენი პარტიის გამოკვეთაზე ამხედა გამომდინარე, ეს არის ჩვენი მთავარი მიზანი. ასე კი ბებათ, ნუ ზურა გავიხსენებ 16 დღის წინანდელ ამბავს, 31 მაისს სოზარ სუბარის გასვლას ალიანსიდან საკმაოდ მკაცრი შეფასება მიეცა თქვენი ლიდერის მხრიდან. წავიკითხა უბრალოდ მაშინდელ შეფასებას. არიან ადამიანები, რომლების გამარჯვების რწმენას პირველივე წინააღმდეგობისთანავე კარგავენ. ნამდვილ მებრძოლებს კი დაპირკოლება აძლიერებს. არასდროს ყოფილვარ გარანტირებული გამარჯვების გეგმის მონაწილე და ჩემი ყველა გამარჯობა ჩემს თანამებრძოლებთან ერთად მაქვს მოპოვებული. ვაპირებ ასე გავაგრძელო მომავალშიც იმ ადამიანებთან ერთად, ვისაც გამარჯვების ჯერა. ამ შემთხვევაში მოხდა ისე, რომ მაინც თქვენი ინიციატივა იყო ალიანსის დაშლა. მე ამ განცხადებას ასეთივე მკაცრ შეფასებას თქვენს თავს თუ წავუყენებთ? არა, თუ ამ განცხადებას მეკითხებით, ამ განცხადებას აბსოლუტურად ვეთანხმები, იმიტომ რომ ეს ვთვლი რომ სწორი განცხადება. ანუ სოზარ სუბარს ეკუთვნოდა ასეთი შეფასება? ფიქრობ რომ კი. თვითონ ალიანსის დაშლის მოთავეს? არა, სოზარ სუბარი გავიდა ალიანსიდან. ჩვენ 4 პარტია შევთანხმდით, რომ ამ შემთხვევაში ვასრულებთ ალიანსურ რეჟიმში ყოფნას. ეს აბსოლუტურად განსხვავებული საკითხებია. სოზა სუბარმა დატოვა ალიანსი, თქვა რომ აღარ უნდა ჩვენ თანხმობა. მაგრამ ალიანსი დაიშალა 2 კვირაში სოზა სუბარის გასვლის. ეს უკვე ჩვენ 2 კვირის შემდეგ ის იყო როგორც დამოუკიდებელი პირი, არა, ის არის ყოველთვის ერთი პოლიტიკური პარტია. მას არ ქონა პოლიტიკური პარტიული იდენტურობა, მაგრამ იყო ალიანსის ერთ-ერთი თანათავმჯდომარე. ამის შემდეგ სოზარის გასვლის შემდეგ ჩვენ ჩატარდა არჩევნები, იცით? 2 კვირა იყო საკმაოდ ანგზლები დრო იმისათვის, რომ ჩვენ გაგვეანალიზებინა ის შედეგები, რაც მივიღეთ არჩევნებში ის წარსული პერიოდის და მივიღეთ ეს გადაწყვეტილება. მე ნამდვილად ამაში ტრაგედიას ვერ ხედავ. ანუ ეს არ არის იმ პრინციპების დარღვევა, რომელიც თქო და ეს არის ურთიერთშეთანხმება. აქ 4 პარტია შეთანხმდა იმაზე, რომ აგზელებს თავის პარტიულ ფუნქციონირებას. და არ ვაპირებთ ჩვენ ერთმანეთის მტრობას, ბუნებრივი არ ვაპირებთ რაღაცა საკითხებში ერთმანეთისთან დაპირისპირებას, ვაძლევთ ერთმანეთს სრულ თავისუფლებას, რომ მეტად გამოკვეთო ჩვენი პარტიები. არსებობენ პარტიები, რომელსაც უფრო მეტი გამოცდილება აქვს ქართულ პოლიტიკაში, ჩვენ შედარებით ახალგაზრდა პარტიაო და ვფიქრობთ, რომ ბაკმაოდ სერიოზული ამბიციების გაგვაჩნია იმისი, რომ რაღაცა გავაკეთოთ. ამიტომ ჩვენ გვჭირდება დრო, გვჭირდება სამუშაო ვითარების შექმნა, ჩვენთვის დამოუკიდებლობა, დამოუკიდებლად ახედან გამომდინარე, მე ამაში ნამდვილად ვერ ხედავ ერთნაირ პრობლემას. გასაგებია, ნაზურა. დღეს ვიქტორ დოლიძემ განაცხადა ალასანიას როგორც ოპოზიციის უალტერნატივო ლიდერს ინდივიდუალური მოქმედების მეტი თავისუფლება სჭირდებაო. რას ნიშნავს ეს? გარკვეული შეზღუდვა იყო იმ ოპოზიციური ძალების მხრიდან, ვინც თქვენს ალიანსში იყო, ანუ რაღაც შეზღუდვას ჰქონდა ადგილი ლიდერისთვის მათი მხრიდან?
არა, ნამდვილად ესე არ იყო, მაგრამ ერთი რაღაცა ნათელია, როდესაც არსებობს პარტიები, იყო ხა ალიანსი შემადგენელი იყო ესეთი, რომ იყო თავმჯდომარე ირაკლი ალასანი, თანა თავმჯდომარეები, დანარჩენი პოლიტიკური ძალების ხელმძღვანელები და გამომდინარე ბუნებრივია ურთიერთ შეთანხმების თემები იდგა ყოველთვის და არსებობდა. ეხლა ჩვენ კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ როდესაც მივედით იმ დასკვნებამდე, რომ დღეს უფრო მეტი თავისუფლება გვჭირდება ჩვენ მანევრის თვალსაზრისით და პოლიტიკური პრაგმატიზმით და ამ შემთხვევაში ჩვენი პარტიული თემა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ თავისუფალმა დემოკრატებმა ჩვენი პარტია მეტად უფრო გამოგვეთოთ, ავაშენოთ უფრო სწორად და შევქმნათ საარჩევნო ვითარებისთვის სერიოზული მანქანა პარტიული სახით, ამას ვერ ხედავ კიდევ ერთხელ გეტყვით რაიმე პრობლემას პირიქით. იმაჩნია, რომ ამაში ბევრი თანამოაზრესო და საზოგადოების მხრიდან ამას ძალიან ბევრი დიდი ხარდაჭერა აქვს. დანარჩენი უკვე ეს ყველაფერი არის დამოკიდებული დროზე, როგორ ვიმოქმედებთ ჩვენ, როგორ ვიბრძოლებთ იმისათვის, რომ შევქმნათ საარჩევნო გარემო შესაბამისი, რომ ამ გარემოში ძალიან ბევრი რაღაცა ეგულისხმება, პირველი რიგში ეგულისხმებს, როგორ განთავისუფლდება ბიზნესის ეწოლისგან და მიეცემა ბიზნესმენებს რეალურად საშუალება, რომ თავისი სიმპათიებიდან გამომდინარე ამათო იმ პარტიას დაუჭიროს ხარი და არ იქნება იმის შიში, რომ ხვალმას დაიჭერენ და შევარდებიან და უხურავენ ამ ბიზნესს, ეს ერთ-ერთი მთავარი კომპონენტია. როგორ იქნება მედია თავისუფალი? ეს არის ძალიან პრინციპულად მნიშვნელოვანი და როგორ შეიცვლება საარჩევნო კოდექსი? ეს არის ძალიან პრინციპული თემები, რომელზეც ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას და იმ სხვა პარტიებთან ერთადაც თავისთავად, იმიტომ რომ ჩვენ არ ვაპირებთ იზოლაციაში მოვაქციოთ ჩვენი თავი და თქვათ, რომ ჩვენ არავინ არ გვაინტერესებს და არც უყურებს ჩვენ თავს ეს. ჩვენ კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ ჩვენ ხედავთ ჩვენ თავში პოტენციალს, რომ ერთი შესაძლებლობები გვაქვს, უნდა ვიმუშაოთ, გავზარდოთ ჩვენი მხარდამჭერთა რიცხვი. და ასე რომ ეს ბრძოლა უნდა გაგრძელდეს მანამდე, სანამ არ შეცვლის ამ ხელისუფლებას რეალურად დემოკრატიული სამართლიანი არჩევნების გზით. ერთ-ერთ შეცდომად ალიანსის სხვადასხვა ექსპერტები, მათ შორის რამა საყვარელიძე, რომელიც გუშინ იყო ჩემთან ეთერში, აცხადებს იმას, რომ თქვენი მთავარი შეცდომა იყო ძალების თბილისში კონცენტრაცია. ამით მათ ფაქტობრივად მექანიკურად გადასცეს ხელისუფლება მართვალ პარტიას რეგიონებშიო. დღეს უკვე აცხადებთ, რომ გადადიხართ პარტიული მშენებლობის რეჟიმში, რაც ნიშნავს გაძლიერებას უკვე საქართველოს მასშტაბით. ერთიანობის პირობებში უფრო ადვილი არ იქნებოდა რეგიონებში გაძლიერება? მოდით ესე ვთქვათ, რა ჩვენ რა თქმა უნდა საკმაოდ დიდი დრო და ჩვენი მთელი საარჩევნო კამპანია თბილისს დაუთმეთ, ეს გარკვეულწილად დავინახეთ, რომ ეს მიტოვებული იყო რეგიონები, თუმცა ალიანსის ლიდერი ირაკლი ალასანია იყო მერობის კანდიდატი და ფოკუსირება მთლიანად მოხდა თბილისზე. ენა გამომდინარე დავინახეთ, რომ იქ ბევრი რაღაცები მიგვჭა დაგვჭა მიღმა. ამიტომ ვთვლით, რომ აუცილებელია იქ ბევრი რაღაცების გაკეთება, კონკრეტულად პარტიული სისტემის შექმნა, რომელიც აუცილებელია თვითონ ყველა მოსახლესთან, და ეს ჩვენი პირადი ვალდებულება იქნება ყველა პოლიტიკური პარტიის ლიდერის, ჩავიდეთ, ვისაუბროთ ადამიანებს, აუხსნათ, თუ რა ცვლილებებს თავაზობდით ჩვენ და რა უნდა შევთავაზოთ მომავალში, და სწორედ ამ თვალსაზრისით მეტი მუშაობა უნდა გავაგრძელოთ. ეს არის ძალიან მთავარი თემა. და აქედან გამომდინარე, ეს ბუნებრივია, რომ ჩვენ ვიყავით თბილისზე მთლიანად ორიენტირებული და უფრო მეტი დრო უნდა დაუთმოთ აწი რეგიონებს, იმიტომ რომ არ არის მარტო თბილისი, არის უამრავი სხვა ქალაქები, რაიონები და სამუშაო ძალიან ბევრია. და ეს და კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ეს არ არის ადვილი საქმე, ძალიან რთულ საქმეს მოუკიდეთ ხელი ჩვენ და დარწმუნებული ვართ, რომ ამ რთულ საქმეს გავართვეთ ჩვენ თავს, იმიტომ რომ მიგვაჩნია, რომ აუცილებელი საქმეა, პრინციპულია, რომ რაღაც ცვლილებები ეტაპობრივად განხორციელდეს ჩვენ ქვეყანაში. ბატონო ზურაბ, საკმაოდ ბევრი კომენტარი გაკეთდა დღეს სხვადასხვა პოლიტიკური ძალების მხრიდან ალიანსის დაშლასთან დაკავშირებით. მათ შორის ქრისტიან დემოკრატმა ნიკოლ ალიაშვილმა ასეთი კომენტარი გაუკეთა ალიანსის დაშლას: პროდასალურ ფლანგზე დაშლა მიმდინარეობს, პრორუსულზე კონსოლიდაცია. პროდასალური ორიენტაცია მაინც და მაინც შემკვრელი ფაქტორი არ არის. აღმოჩნდა, რომ ალიანსის წარმომადგენლებს საერთო ღირებულებები არ ჰქონდათ. თუ ეთანხმებით? არ ვეთანხმები. მე ვერ ხედავ პირველი რიგში იმას, რომ პრორუსულ ძალებს შორის რაიმე გაერთიანება არსებობდეს. ესეც მე ვფიქრობ, რომ ეს თემები ძალიან უტრირებულია, ვინაიდან დღეს თუ არსებობენ ის პოლიტიკური ძალები, რომელს რაღაც რუსეთში ხედავენ ჩვენი ქვეყნის ხსნას, ეს მათი გადასაწყვეტია, როგორ და რანაირად იმოქმედებენ. ჩვენ ძალიან მკაფიოდ და ნათლად გვაქვს ჩამოყალიბებული ჩვენი ხედვა, როგორც საგარეო პოლიტიკური, ისე საშინაო პოლიტიკური. და რაც შეეხება ამ განცხადებას, ჩვენ რა თქმა უნდა იმ პოლიტიკურ ძალებთან, ვისთანაც ვიყავით ალიანსში, კიდევ ერთხელ ვეტყვი საზოგადოებას, რომ ჩვენ ჩვენით კოორდინაციაში ძირითად პრინციპებთან დაკავშირებით, რომელსაც ხედავდით და მომავალშიც დავინახავთ.
დანარჩენი ახლა თუ ჩვენ კიდევ ერთხელ ვიტყურო ვაგრძელებთ ჩვენი პარტიის შენებლობას, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ თავს ვიქცევთ იზოლაციონისტში და ვიღაცებს ვეუბნებით უარსაერთოდ ურთიერთობას პირიქით. ჩვენ გავაგრძელებთ ურთიერთობას არა მარტო იმ პარტიებთან, ვისთანაც